ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი მიხეილ სარჯველაძე იმერეთის რეგიონში შინმოვლის პროგრამის განმახორციელებელი ორგანიზაციების წარმომადგენლებს, პროგრამის ექიმებსა და სოციალურ მუშაკებს შეხვდა. შეხვედრაზე განიხილეს პროგრამის მიმდინარეობა, უკვე მიღწეული შედეგები და მისი შემდგომი განვითარების შესაძლებლობები. შინმოვლის პროგრამა მიზნად ისახავს მოსარგებლეთა ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებას, ყოველდღიურ საქმიანობაში მათი დამოუკიდებლობის ხელშეწყობას. მომსახურებას მრავალდარგობრივი გუნდი უზრუნველყოფს, რომელშიც ექიმი, ექთანი, მომვლელი და სოციალური მუშაკი არიან ჩართული. ასევე გათვალისწინებულია ტექნიკური და საყოფაცხოვრებო დახმარება. მინისტრის თქმით, მსგავსი პროგრამების წარმატებით განხორციელებისათვის უმნიშვნელოვანესია ცენტრალური და მუნიციპალური ხელისუფლების ეფექტიანი თანამშრომლობა, რაც იმერეთის რეგიონში წარმატებით განხორციელდება. სერვისის მიმწოდებელი ორგანიზაციების მხრიდან აღინიშნა, რომ პროგრამა წარმატებულად მიმდინარეობს და პროგრამაში ჩართული ბენეფიციარების ცხოვრების ხარისხი მკვეთრად გაუმჯობესდა. მინდა აღვნიშნო, რომ განსაკუთრებულად დასაფასებელია საზოგადოებაში ამ ადამიანების ღვაწლი, რომელიც ყოველდღიურად უშუალოდ არიან მიმწოდებლები იმ სერვისისა, რომელიც გულისხმობს სოციალურად შეჭირვებული ადამიანებისთვის სოციალური საჭიროებების დაკმაყოფილებას. ძალიან ბევრი საინტერესო იდეა ითქვა, ძალიან ბევრი საინტერესო გამოწვევის შესახებ იყო საუბარი და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან დაგვეხმარება სამომავლოდ სწორი ნაბიჯების გადადგმაში და სწორი მიმართულებით ამ პროგრამების განვითარებაში. ვფიქრობ, რომ ძალიან წარმატებული იყო ეს შეხვედრა ამ თვალსაზრისით და ბუნებრივია, რომ ციკლი შეხვედრებისა მომავალშიც გაგრძელდება. მინდა განსაკუთრებული პატივისცემა დავაფიქსირო იმერეთის რეგიონში მომუშავე ამ თანამშრომლების მიმართ, რომელთა შრომაც ერთის მხრივ რა თქმა უნდა დაფასებას მოითხოვს, მაგრამ იმავდროულად მინდა ვთქვა, რომ ესენი არიან ადამიანები, რომლებიც მათ შორის ახლახან მომხდარი სტიქიის პერიოდში პირველები იყვნენ პოლიციელებთან და სამედიცინო პერსონალთან ერთად, რომლებიც უშუალოდ მუშაობდნენ ადამიანების საჭიროებების დაკმაყოფილებაზე. შინმოვლის მომსახურება მნიშვნელოვანი იქვე პროგრამა არის სოციალური რეაბილიტაციის და ბავშვზრუნვის პროგრამით. ეს არის ერთ-ერთი იმ პროგრამათაგანი, რომელიც ხელს უწყობს და ემსახურება აღნიშნული საჭიროების მქონე ადამიანების საჭიროებების დაკმაყოფილებას, ოჯახურ გარემოში ზრუნვისში თავაზებას, მათი სამედიცინო, ბიოლოგიური, ფსიქოლოგიური, სოციალური ფაქტორების გათვალისწინებით, მათზე მორგებული მომსახურების მოძიებას და შესაბამისად მათ განხორციელებას. ასევე მნიშვნელოვანი პრევენცია იმისთვის, რომ 24 საათიან სახელმწიფო ზრუნვაში მოხვედრის რისკი იქნეს თავიდან არიდებული და ამ ადამიანების ბიოლოგიურ ოჯახში, ბიოლოგიურ გარემოში სრულად მიეცეთ შესაძლებლობა, რომ გახდნენ ფუნქციურები, ან მაქსიმალურად შეეწყოს ხელი მათ ფუნქციონირებას. ამ პროგრამამ განსაკუთრებით გაამართლა და აქტუალურია მისი საჭიროება, ასე ვთქვათ, რეგიონებში და სოფლებში, სადაც მიგრაცია არის მაღალი, შინმოვლის საჭიროების მქონე ადამიანები მარტოდ არიან დარჩენილები. ამ დროს სახელმწიფო აფინანსებს შინმოვლის პროგრამას და კეთდება ძალიან კარგი რამე. ახალი პროგრამაა ესა და სამართლებრივი ბაზის მიმართულებითაც რაღაცები დასახვეცია და სამინისტროს ყოველთვის ქონდა უკავშირი ჩვენთან დავსვითხოვე საკითხები და გამოიდგა ნაბიჯები და აგერ დღევანდელი შეხვედრა მათ დამარწმუნა, რომ ბატონი მინისტრი ძალიან დეტალურად ფლობს ბევრი ინფორმაციას, ბევრი გამოწვევის შესახებ ინფორმირებულია და ეს კიდე უფრო მეტი იმედს მაძლევს, რომ თუ რამე გამოწვევები არსებობს კიდე სამართლებრივი, გინ პრაქტიკული მიმართულებით, ყველაფერი აღმოიფხრება და აი ვფიქრობ, რომ საუკეთესო გამართულ მომსახურებას პროგრამებს მივიღებ. რიკოთის გზაზე შუაგულ იმერეთში არის ადგილი, რომელიც თქვენს მოგზაურობას დაუვიწყარს გახდის. ეს არის რესტორანი მარანი, სოფელ ვერტყვიჭალაში, სადაც გემო და ტრადიცია თვალწარმტაცი ხედების ფონზე ერთდება. მწვანეში ჩაფლულ, ღია და დაბრულ სივრცეებში კვალიფიციური მზარეულები გემრიელი არომატებით სავსე სამზარეულოში გიმასპინძლებენ. მარანი მოგზაურებისთვის ყველაზე მოსახერხებელი ადგილია. გზიდან მალევე
რამდენიმე ნაბიჯში გაჩერდებით. დააგემოვნებთ წუთებში ისევ გზაზე იქნებით და თან წაიყოლებთ ნამდვილ იმერულ თავგადასავალს. მარანი არის ადგილი, სადაც სტუმრის მოყვანას არასდროს ინანებთ. აქ გემოების, ტრადიციის, კულტურისა და საინტერესო ლანდშაფტის მთლიანობას სამუზეუმო იმერული არტეფაქტები კიდევ უფრო შთამბეჭდავს ხდის, რომლებიც თავის ისტორიას ყვებიან. მოდი ვერტყუჯალაში, გააჩერე მარანთან, ქართული სუფრის, ხელოვნების ნამდვილ სახლში. იმერული სტუმართმოყვარეობა გზას რიკოძე თქვენთვის დაუვიწყარს გახდის. ამერიკის პრეზიდენტის დონალდ ტრამპის განცხადებით უკრაინისა და რუსეთის პრეზიდენტები ზელენსკი და პუტინი ორმხრივი შეხვედრის ორგანიზების პროცესში არიან. მისი განმარტებით ორი ქვეყნის ლიდერებს შორის შეხვედრას აუცილებლობად მას შემდეგ მიიჩნევს, რაც ორივე მათგანს ინდივიდუალურად შეხვდება. ისინი ამ შეხვედრის ორგანიზების პროცესში არიან, ჩვენ უნდა შევაჩეროთ მკვლელობები, აღნიშნა ტრამპმა. მისი თქმით, სურს ნახოს რა მოხდება შეხვედრაზე და რომ ეს შეიძლება სამხრივ სამიტამდე მივიდეს. ამასთან ამერიკის პრეზიდენტი შტატების ჯარების უკრაინაში განლაგებას გამორიცხავს, თუმცა აცხადებს, რომ ამერიკამ ქვეყანას შესაძლოა სამშვიდობო შეთანხმების ფარგლებში საჰაერო მხარდაჭერა გაუწიოს. მეტი დეტალი არ დაუკონკრეტებია არც თეთრი სახლის პრეს-სპიკერს. Fox News-ისთვის მიცემულ ინტერვიუში კაროლინ ლევიტმა დაადასტურა, რომ ამერიკა ომში მყოფ ქვეყანას კოორდინაციაში დაეხმარება. ამასთან შესაძლოა შტატებმა ევროპელ მოკავშირეებს უსაფრთხოების გარანტიების სხვა საშუალებებიც მიაწოდოს. შვეიცარია გამოთქვამს მზადყოფნას უმასპინძლოს რუსეთ-უკრაინის სამშვიდობო მოლაპარაკებებს რუსეთის პრეზიდენტის მონაწილეობით. CNN-ის ინფორმაციით, რომელსაც ის შვეიცარიის საგარეო საქმეთა მინისტრზე დაყრდნობით ავრცელებს, თუ პუტინი დაესწრება შვეიცარიაში გამართულ რომელიმე მოლაპარაკებას, შვეიცარიის მთავრობა სპეციალურ ღონისძიებებს გაატარებს რუსეთის ლიდერის წინააღმდეგ საერთაშორისო სისხლის, სამართლის, სასამართლოს ორდერების გამო. აღსანიშნავია, რომ პუტინმა ზელენსკის მოსკოვში შეხვედრაც შესთავაზა, რაზეც უკრაინამ დაუყოვნებლივ უარი განაცხადა. უფრო ადრე პუტინმა მსგავსი წინადადება ტრამპთან გამართული შეხვედრის დროს გააჟღერა. საგულისხმოა ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის კაია კალასის პოზიცია. ის წერს, რომ პუტინის ნდობა არ შეიძლება, რომ დაიცავს რაიმე პირობას ან ვალდებულებას. შესაბამისად, უსაფრთხოების გარანტიები საკმარისად ძლიერი და სანდო უნდა იყოს, რათა რუსეთი გადაჯგუფებისგან და ხელახლა დარტყმისგან შეაკავოს. ამიტომ, როგორც კალასი აცხადებს, მოსკოვის წინააღმდეგ შემდეგი სასანქციო პაკეტი მომდევნო თვეში მზად უნდა იყოს. სოფლიო ჩემპიონატის საგზური მოპოვებულია. ზესტაფონელის სამბისტები გიორგი დვალი, ნოდო სვიანაძე და ნინო ხარაიშვილი ზურაბ ტუღუშის მემორიალურ ტურნირში წარმატებული გამოსვლების შედეგად ქვეყნის ნაკრების შემადგენლობაში არიან და ამჯერად ძალებს მსოფლიოს საუკეთესო სპორტსმენებთან ორთაბრძოლებში გამოცდიან. სამივე მათგანმა ფოთში გამართულ ასპარეზობაზე პირველი ადგილის მოპოვება შეძლო და შესაბამისად ჩემპიონის медаლი დაიმსახურა. ქალაქ ფოთში ჩატარდა მემორიალური ტურნირი, ჩაატარა სამბოს ფედერაციამ, ეს იყო მსოფლიო შესარჩევი, სადაც ჩვენმა გუნდმაც მიიღო მონაწილეობა და მე დავიკავე იქ პირველი ადგილი 71 კილოგრამ წონით კატეგორიაში ჩავატარე 5 შეხვედრა და 5-ვე შეხვედრა წარმატებით დასრულდა და მოვიპოვე საგზური ევროპის კი არა და მსოფლიოს ჩემპიონატისკენ. ზეგი ქალაქ ფოთში ჩატარდა შესარჩევი მსოფლიო ჩემპიონატის, სადაც 19 კატეგორიაში მივიღე მონაწილეობა, ჩავატარე 3 შეხვედრა, 3 წარმატებით გავიარე და დავიკავე პირველი ადგილი. და მოვიპოვე საგზური, რომ წავიდე მსოფლიო ჩემპიონატზე და ავასახელოთ ჩემი ქვეყანა. ბევრად უფრო მეტი შრომა იქნება საჭირო ამ ყველაფერთვის, იმიტომ რომ მსოფლიო ჩემპიონატის არ არის უბრალო შეჯიბრი, ეს ამას ბევრი შრომა ჭირდება. და ამისთვის თავს არ დავზოგავ, ბევრს ვშრომებ, რომ გავხდე მსოფლიო ჩემპიონი. 3 შეხვედრაში გავიმარჯვე, დავიკავე პირველი ადგილი, ეხლა მსოფლიოსთვის ვემზადებით, იქნება შეკრებები და ყველაფერს ვიზამთ, რომ გავიმარჯვო მსოფლიო ჩემპიონატზე.
საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი ზურაბ ტუღუშის მემორიალური ტურნირი ფოთის მრავალფუნქციურ სპორტულ კომპლექსში 2 დღის მანძილზე მიმდინარეობდა. 3 ჩემპიონის გარდა ზესტაფონლებს კიდევ 4 პრიზიორი ჰყავთ. დიანა გაჩეჩილაძემ და გიორგი ქათამაძემ მეორე საპრიზო ადგილები დაისაკუთრეს. ნინო გუნცაძე და ლევან კაპანაძე კი მესამე ადგილის პრიზიორები გახდნენ. რაც შეეხება სამბოში მომავალ მსოფლიო ჩემპიონატ ჭაბუკებს შორის, ის ოქტომბერში ინდონეზიაში გაიმართება. მანამდე კი ნაკრების წევრების მზადებაზე სამბოს ეროვნული ფედერაცია იზრუნებს.